კარასა. სხვა გზით წავალ იარაგზე, გულს დავუკრავ. მოკლავდი ანასა, ეგ ანას ლექსია. ანასია, ანასია. განა იმას ჩამოჰყევ, არა? განა სოფლის გზას არ ჩამოდის ეხლა ვნახავ. სოფლის გზას. განა სოფლის გზას ჩამოჰყევ, ოჩია უფხა კარასა. სხვა გზით წავალ იარაგზე. არაგვზე. გულს მოუკლავდი. ანას. ო, ეგ მაგარია. აი ეხლა სადაც არაგვია და სახლებს ხედავ. არა, ეს ომის მერე დასახლებული ისა რა დაშავდება არც რა იქ არ ხო და გამიხარდა. ესა. ეხლა ჩვენ მივდივართ ოჩიაურთას კარას, ანას ლექსში. ოჩიაურთას კარასაო, აი ოჩიაურების სამოსახლო, სადაც რა ვიცი, ვინ აღარ ჩამოდიოდა მეცნიერები, ფოლკლორისტები, ხელოვანები და მათ შორის ვერ გატყვევ. ამ არაჩვეულებრივ ბალიაურებს და ოჩიაურებს სტუმრად ყავდათ ხოლმე ენათმეცნიერი ანა კალანდაძე, რომელიც აი საუკეთესო ლექსებს, მე მგონი ამ შავ ციკლს და რაშიც მე რუსთაველის პრემია მიიღო. აი აქ ქმნიდა, აი ამ ეზოში, ამ სახლში და როგორც მითხრეს, აი ის ფანჯარა იმ ოთახი, სადაც ცხოვრობდა. აქეთ აქ ფანჯარა. ვინ ანა? ეს არის ძველი სახლი, პირველი, რო გითხარი, სწორქვრები ჩამოვიდნენ მეთქი, რატო? ეს ბალიაურებისა იყო. ხო. იქითი ოჩიაურების. მერე ეს სახლი ააშენეს ოჩიაურებმა. ეს გოგი ოჩიაურის და გოგის ირაკლის. ეს ძველი სახლებია თინა, ჩემ დედიკა, ოთხი შვილი ჰყავდა. და აი და გვინდა ჩვენი ეს. დიახ. რაც არ არის და რაღაც რო ცხოვრობდა.